მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში კურიერის 3 საათზე ახალ ამბებს სანდრო სანაია გაგაცნობთ. Ომის მეათე დღეს უკრაინელების ნაწილი უცხოეთიდან კონფლიქტურ რეგიონში ბრუნდება. თავდაცვის მინისტრის ინფორმაციით სამშობლოს მტრისგან დასაცავად 66000-ზე მეტი უკრაინელი დაუბრუნდა. მარიუპოლში მოსახლეობის ევაკუაცია გადაიდო. ქალაქის მერის თქმით ოკუპანტების მხრიდან მუდმივი დაბომბვის პირობებში მოსახლეობას უნდა მიეცეს საშუალება უსაფრთხოდ დატოვონ მარიუპოლი. ვოლოდიმირ ზელენსკი იმედის მომცემ მიმართვას არცელებს, სადაც ამბობს, რომ დარწმუნებულია ომის გამო ქვეყნიდან წასული მოსახლეობა სამშობლოს მალე დაუბრუნდება. Ლიკა ალელიშვილი გვეტყვის უფრო ვრცლად რა გზავნილები აქვს ქვეყნის პრეზიდენტს და რა ბოლო ცნობები ვრცელდება უკრაინიდან, ლიკა. Sandro, ქვეყნის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ საკმაოდ დამაიმედებელი განცხადება გააკეთა უკრაინელებისთვის და შეიძლება ითქვას მსოფლიოსთვისაც, როგორც ზელენსკი აცხადებს, უკვე გაჩნდა იმედი იმისა, რომ ომის შესაძლოა მალე მიუახლოვდეს დასასრულს და ზელენსკი თამამად ამბობს, რომ ის დარწმუნებულია, რომ უახლოეს მომავალში უკრაინელებს, იმ უკრაინელებს, რომლებსაც ქვეყნის ტერიტორიის დატოვება მოუწიათ, მოუწოდებს, რომ უკან დაბრუნდნენ და გააგრძელონ მომავალში უკრაინაში მშვიდობით ცხოვრება. დღეს შაბათია, ომის დროს ეს სიტყვა ბევრს არაფერს ნიშნავს, რადგან ყველა დღე ერთი და იგივე გახდა. ქვეყანაში შაბათკვირა აღარ ვიცით, არა აქვს მნიშვნელობა რომელი საათია, ან რა დღეა კალენდარზე. სახელმწიფო ხალხს ყოველ დღე თანაბრად იცავს. ჩვენ მოვახერხეთ ჰუმანიტარული კრიზისის თავიდან არიდება და სიტუაციის ორგანიზება ისე, რომ უკრაინელ ქალებსა და ბავშვებს მოექცენ ღირსეულად. ფაქტობრივად მეგობარ პოლონეთთან საზღვარი აღარ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვართ სიკეთის მხარეს. დარწმუნებული ვარ, მალე ჩვენ შევძლებთ, ვუთხრათ ჩვენს ხალხს, დაბრუნდით. დაბრუნდით პოლონეთიდან, რუმინეთიდან, სლოვაკეთიდან და ყველა სხვა ქვეყნიდან. დაბრუნდით, რადგან საფრთხე აღარ არსებობს. ჩვენ უკვე მომავალზე ვფიქრობთ, ომის შემდეგ თუ როგორ გავაცოცხლოთ ჩვენი ქალაქები და აღვადგინოთ ეკონომიკა. მე ვესაუბრე მსოფლიო ბანკის პრეზიდენტ დევიდ მალპას და საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორს კრისტალინა გეორგიევს. უდიდესი ფინანსური ინსტიტუტები მხარს დაუჭერენ უკრაინას. მადლობელი ვარ ევროპელების მხარდაჭერისთვის. ჩვენ ასევე მოვისმინეთ ამერიკელი მოსახლეობის, ჩვეულებრივი ხალხის აზრი, რომლებიც უკრაინელებს უჭერენ მხარს და რუსეთის წინააღმდეგ კიდევ უფრო მკაცრ სანქციებს მოითხოვენ. მათი 74% უკრაინის ცის დახურვის მომხრია ჩვენი ხალხის სიცოცხლის გადასარჩენად. უნდა ამოქმედდეს ჰუმანიტარული დერეფნები მარიუპოლსა და ვოლნოვახაში, ქალების, ბავშვებისა და მოხუცების გადასარჩენად. ყველას, ვისაც დახმარება სჭირდება, უნდა შეეძლოს ტერიტორიის დატოვება, ხოლო ვისაც საკუთარი ქალაქის დაცვა შეუძლია, უნდა დარჩეს და იბრძოლოს, რადგან თუ კი ყველა წავა, ვის ხელში დარჩება ქალაქი. Საკმაოდ დამაიმედებელი განცხადება გააკეთა უკრაინის თავდაცვის მინისტრმაც, რომელმაც სოციალურ ქსელში დაწერა, რომ უკრაინაში მტრის სამხედრო რესურსი იწურება და ამის შემდეგ უკვე ლოჯისტიკური კოლაფსი დაეწყება. ოკუპანტ რუსეთს, როგორც რეზნიკოვი თავის განცხადებაში წერს, ყოველდღიურად ოკუპანტი რუსეთი კარგავს ძალიან დიდ ტექნიკას, ნადგურდება მათი ტექნიკა უკრაინის შეიარაღებული ძალების მხრიდან. ამასთან ერთად დღეს რეზნიკოვმა გამოაქვეყნა სტატისტიკაც, თუ რამდენი ადამიანი დაბრუნდა უკრაინაში თავის სამშობლოს დასაცავად სხვადასხვა ქვეყნიდან. უკრაინაში მტრის სამხედრო რესურსი იწურება და შემდეგ ლოგისტიკური კოლაფსი იქნება. ამის გაცნობიერებით კი მტრის დანებების ტენდენცია იზრდება. არა მხოლოდ თითოეული ჯარისკაცის, არამედ ოცეულების დონეზე. მათ უკვე ესმით, რომ მათი ათასობით თანამებრძოლის ცხედარი, რომლებმაც გამოცდებზე 200 ქულა მიიღეს, უკრაინის მიწაზე დარჩა. მოსკოვი ხომ არ აღიარებს მათ სიკვდილს. პუტინისთვის ისინი საზარბაზნე ხორცია, სახარჯი მასალა, მისი იმპერიული ოცნების მისაღწევად. ბევრმა უკვე გაიგო, რომ მათ უღალატეს. 66224, აი რამდენი კაცი დაბრუნდა ამ დროისთვის უცხოეთიდან, რათა დაეცვა თავისი ქვეყანა ურდოსაგან. ეს არის უკრაინის კიდევ 12 საბრძოლო და მოტივირებული ბრიგადა. უკრაინელებო, ჩვენ უძლეველები ვართ. თითქმის უწყვეტ რეჟიმში ინტენსიურად გრძელდება ხარკოვში შეტევა რუსეთის მხრიდან, თუმცა რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია უკრაინულ მედიაში, რომ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა მოახერხეს და ოკუპანტებს უკან დაახევინეს ხარკოვის მისადგომებამდე გადაისროლეს, შეიძლება ითქვას, რუსული ტექნიკა და სამხედრო ძალები. ცოტა ხნის წინ სპეციალური მიმართვაც გავრცელა ქალაქ ხარკოვის მერმა, რომელმაც ხარკოველებს მოუწოდა, რომ ასე გააგრძელონ ბრძოლა, როგორც მშვიდობიანმა მოქალაქეებმა, ასევე სამხედროებმა, და ის დარწმუნებულია, რომ ხარკოვი არ დაეცემა.
Ես ყველი ერის კვირის დასასრული უნდა აღგვენიშნა, მაგრამ ეს ომამდე იყო. Ახლა ჩვენს ქალაქს ბომბავენ, ახლა ჩვენ უნდა გადავრჩეთ, უნდა გავიმარჯოთ. Ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ ყველაფერს, აღვადგენთ საცხოვრებელ სახლებს. Პირდებით, ჩვენ გავუმკლავდებით, ჩვენ ხარკოვი ვართ, ჩვენ გავიმარჯოთ. Ucrainașii გრძელდება სხვადასხვა ქვეყნის მხრიდან გაგზავნილი ჰუმანიტარული ტურტის დარიგება მოსახლეობისთვის, ასევე უკვე ცნობილია, რომ იქმნება სპეციალური დერეფნები, რომელიც გამოიყენება იმისთვის, რომ მოხდეს ევაკუაცია მოსახლეობის განსაკუთრებით იმ რეგიონებიდან, სადაც ინტენსიური შეტევები ხორციელდება. Ამასთან დაკავშირებით უკრაინა რუსეთს მოუწოდებს, რომ არ დაარღვიონ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ჰუმანიტარულ დერეფნებთან დაკავშირებით და მშვიდობიან მოქალაქეებს მისცენ იმის საშუალება, რომ მათ უსაფრთხოდ დატოვონ ტერიტორია. Წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის შუამავლობით მოვახდინეთ მარშრუტების კოორდინაცია, კოლონის მოძრაობა, ჰუმანიტარული ტვირთის მიწოდების გეგმა და მივიღეთ დასტური რუსული მხარისგან. დაგეგმილია მარიუპოლიდან 200,000-ზე მეტი ადამიანის გაყვანა. მარიუპოლი, ნიკოლოვსკოე, როზოვკა, ბილმაკი, პოლიგი, ორიჰი, ზაპოროჟიე. ვოლნოვაჰადან 15,000 ადამიანის გაყვანა იგეგმება. ვოლნოვაჰა, ვალერიანოვკა, ნოვოანდრიევკა, კირილოვკა, უგლედარ, პოკროვსკი, Zaporojie. Ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის გარანტორი წითელი ჯვარია. Ucrainis mosakhleoba, mshvidobiani mokhalakheebi ki kvav agrdzeleben okupantebis tsinaaghmdeg shishveli khelebit abrdzolas. Dges Khersonshi ert-ert qveloze rtul olkshi gaimarta saprotesto aktsia Ukrainis mosakhleobis mkhridan. Isini okupantebis tsin idgnen da mouzodebdnen agresorebs, rom dabrunebuliqven sakutar kveqanashi da sheeqvitat Ukrainis okupatsia. Sul randomime tsutis tsin Ukrainul media sashvalebebshi gavrtselda spetsialuri video, sadats kargat chans tu rogor aris gatkhrili saplavebi. Ucrainul media amtkitseps imas, rom rusets aks zalyan didi danakargi da es saplavebi gatkhrili aris ert-ert rusul khalakshi imistvis, rom okupanti samkhedroebi gardatsulebi ak dagzalon. Madloba, es iqo Lika Alelishvili da bolo tsnobebi Ukrainidan. Susti da dabneuli samiti, romelis achvenebs, rom Europistvis da tavisuflebistvis brzolas qvela ar miichnes nomer pirvel prioritetat. Volodymyr Zelensky NATO-s saagangebo ministerials ekhmianeba. Zelenskis tkmit, chrdilo Atlantikur alliansma miigo gatsnobierebuli gadaqvetileba ar daekhurat sa Ukrainis tavze. Gaimarta NATO-s susti da dabneuli samiti, romelmats achvena rom qvela ar miichnes Europis tavisuflebistvis brzolas Europis nomer pirvel miznat. NATO-s qvela sadazverbo ofisma kargat icis mtris gegmebis shesakhes. Mat aseve daadasures rom Rusets chetevis gagzelebas sus. Amis miukhedavat NATO-m shegnebulad gadaqvita ar daekhurat sa Ukrainis tavze. NATO-s kveqnebma tavat shekhnes narativi rom Ukrainis tavze tsis dakhurva gamoitsves Rusetis pirdapir agresias NATO-s tsinaaghmdeg. Ეს თვითჰიპნოზია მათთვის, ვინც სუსტი შინაგანად დაუცველია, მაგრამ ჩვენზე მრავალჯერ ძლიერი არ აღწფლობს. Ყველა ადამიანი, ვინც ამ დღიდან დაიღუპება, თქვენ გამო დაიღუპება. დაიღუპება თქვენი სისუსტის, თქვენი განხეთქილების გამო. ერთადერთი, რაც დღეს ალიანსმა გააკეთა, არის უკრაინისთვის საკუთარი შეწყიდვების სისტემიდან 50 ტონა დიზელის საწვავის გადაცემა, ალბათ იმისთვის, რომ ბუდაპეშტის მემორანდუმის დაცვა შევძლოთ. Მაგრამ ის ჩვენთვის რუსული ჯარების ცეცხლში უკვე დაიწვა. Ucrainis generalur shtabis informatsiit Rusia okupantebi apireben Luganskisa da Donetskis olkebis administratsiul sazgrebshi shesvlas da shemdgom sakhmeleto derepnis sheknas okupirebul Qirimtan. Tavdasvis saministroshi atsqadeben rom terma daitsqo sainjino samushavi Borodiankas midamoebshi gzebis gadaketvit. Androis monatsamebit Rusetis samkhedroebis danakargi 10000-amdea ganadgurebulia 251 tanki da 33 tvitkhrinavi. Ukrainelma samkhedroebma Kharkovis siakhlos 3492 motomsrvelta polki gaanadgures, rasats generalur shtabshi did მიღწევად მიიჩნევენ. დაიწყო უკრაინელი ხალხის გმირული წინააღმდეგობის 1000 დღე რუსეთის სამხედრო შემოჭრაზე. უკრაინის შეიარაღებული ძალები და უკრაინის უსაფრთხოებისა და თავდაცვის ძალების ქვედანაყოფების სასტიკად იბრძვიან უკრაინის ქალაქების რუსი ოკუპანტებისაგან გასათავისუფლებლად. დამპყრობლების ქვედანაყოფები და დანაყოფები დემორალიზებულია. საოკუპაციო ჯარის, ჯარისკაცები და ოფიცრები აგრძელებენ ჩაბარებას, გაქცევას. უკრაინის მიწაზე იარაღისა და აღჭურვილობის
მოწყობილობის დატოვებას. Არამხოლოდ უკრაინის დამცველების შეიარაღებული ქვედანაყოფები არამედ უბრალო უიარაღო ხალხი ძარალს აყენებს მტერს აქტიური საომარი მოქმედებებით. Ავლენენ თავიანთ სამოქალაქო პოზიციას ოკუპანტის წინააღმდეგ და აყენებენ მას ფსიქოლოგიურ ზიანს. Მუდმივი წინააღმდეგობისა და მათი ქმედებების უკანონობის გაცნობიერების პირისპირ ოკუპანტები აგრძელებენ სროლას მშვიდობიანი მოსახლეობის მიმართ. Ახორციელებენ სარაკეტო დაბომბვას კრიტიკულ ინფრასტრუქტურასა და სახლებზე, საავადმყოფოებზე, საბავშვო ბაღებზე, იყენებენ ქალებს, ბავშვებს და მოხუცებს. Როგორც ადამიანის ფარს, ისინი არ წყვეტენ საკუთარ საინფორმაციო სივრცეში განმანთავისუფლებელი ბლიცკრიგის სურათის შექმნას. Აგრძელებენ ტოტალური სიცრუის გავრცელებას დაქვემდებარებული მედიის საშუალებით. Იღებენ ზომებს პერსონალისა და აღჭურვილობის დაკარგვის დასამალად, ჭეშმარით და ობიექტურ ინფორმაციაზე წვდომის დაბლოკვით. Უკრაინის შეიარაღებული ძალები აგრძელებენ გარკვეული საზღვრების შენარჩუნებას ყველა მიმართულებით. Ზოგიერთ რაიონში კი ისინი კონტრშეტევას უტარებენ და აიძულებენ მტერს ზარალით უკან დახევას, უკან კომუნიკაციების ჩაშლას და დამანგრეველი დარტყმების მიყენებას. Სამწუხაროდ, ჯერ ვერ ვიტყვით ყველა ჩვენს წარმატებაზე, რათა არ ჩავშალოთ ჩვენი გეგმები, მაგრამ დამიჯერეთ, დროთა განმავლობაში ყველაფერი გაირკვევა. Ერთად გავიმარჯვებთ, ბრძოლა გრძელდება, დიდება უკრაინას. Слава Украине! Ucrainis premier ministri Denis Shmigali Ucrainis teritoriaze mdebare 5-vi atomuri elektrosadgurze mshvidobis qopelebis gagzavnas sitqobs. Ukrainis mtavrobis metaurma atomuri energiis saertashevisho saagentosa da Evrokavshirs mimarta rata uzrunvalqon kveqanashi mshvidobis qopeli jgupebis chasva da birtvuli usaptqoeba. Shegaxsenet rom okupantebi amdromde akontroleben Chernobylisa da Zaporozhyas energosadgurebs. Radiatsia nemaye kordoniv. Radiatsias ar aqs sazgurebi, ganadgurebis shesadzlo zona mteli msoplio. Ukve meramdenet mouzodeb saertashoriso sazogadoebas atomuri energiis, saertashoriso saagentosa da Evrokavshiris sakhit rom uzrunvelqon 5-ve atomur elektrosadgurze mshvidobis mqopeli jgupebis chamosva, romelta shemadgemobashi iknebian Evrokavshiris atomuri energiis saertashoriso saagentosa da Ukrainis birtuli რეგულირების სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლობა. Ეს მთელი მსოფლიოს უსაფრთხოების საკითხია. Საერთაშორისო საზოგადოება უკრაინა-რუსეთის ომის კვალდაკვალ საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ბრიუსელში ზედიზედ ორი საგანგებო შეხვედრა გაიმართა. Სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა ბრიუსელში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ დასავლეთის მიერ რუსეთის მიმართ დაწესებული სანქციები ქვეყნის ეკონომიკაზე უკვე აისახა. დასავლეთში საუბრობენ საქართველოსა და მოლდოვას უსაფრთხოებაზეც. უკრაინელ მტოლველების რაოდენობა მილიონს გადააჭარბა. წითელი ჯვარი ვერ ახერხებს უკრაინაში მუშაობას. ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი პუტინს მოუწოდებს დაუშვას უკრაინაში ჰუმანიტარული დახმარების შესვლა. კონფლიქტურ რეგიონებში წითელი ჯვარი ამდრომდე ვერ ახერხებს მუშაობას. Moscovis kmedeba ori msoplio omis shemdeg chamoqalibebul printsipebze tavdasxmaa romelis imistvis sheikvna rom morigi omi ar gvenakha. Ert-erti printsipi soret isaa rom sakhmtsipoebs ar sheudzliat ganakhortsiolon agresia sva sakhmtsipoze da zalis gzit shetsvalon misi sazgvrebi. Ukarnakhon mas gadatsqvetilebebi ukrainaze agresiit prezidenti putini akhlas soret amas aketebs. Tu amis uflebas miutsemt chven praktikulad gavxsnit pandoras quts mteli msoplioostvis rom es gan მეორდეს. Ასე რომ ფსონები ახლა საკმაოდ მაღალია. ეს ეხება რეალური ადამიანების სიცოცხლეს. ყველა გზით უნდა დავიცვათ ჩვენი პრინციპები. ჩვენ სწორედ ამას ვაკეთებთ და ევროპასა და ამერიკას ერთად პატარა ზომები არ მიუღია. Natalia, რომ უნდა ვიმოქმედოთ. ევროკავშირისა და ამერიკის თანამშრომლობა ახლა უმნიშვნელოვანესია. Ეს არის გლობალური საზოგადოებრივი ერთიანობა რუსეთისთვის, უკრაინაში შეჭრის პასუხად, რომლის შედეგებსაც უკვე ხედავთ. Პრეზიდენტი პუტინი ახლა არის იზოლირებული, პარალიზებულია რუსეთის ცენტრალური ბანკი. მნიშვნელოვანი კომერციული ბანკები კი სვიფტიდან ჩახსნეს, შემდეგ გლობალურ ოპერაციებს მოწყვეტილები არიან. რუსეთის საფონდო ბირჟა ერთი კვირაა დაკეტილია. ნახეთ დასავლური კომპანიების პასუხით, რომლებიც წყვეტენ რუსეთში პროდუქციის წარმოებას. ევროკავშირი აგრძელებს უკრაინის მხარდაჭერას, მათ შორის ფინანსურ ნაწილში. ყველაფერს გავაკეთებთ ჰუმანიტარული საჭიროებებისთვის. Ucrainidan mtolvilebis raodenoba milions gadaajarba da kide upro meti ikneba. Tsiteli jvari ver akherkhebs Ukrainashi mushaobas. Chven gvirdeba mtsvane koridorebi rom tsitelma jvarma shezlos ukrainelebis dakhmareba. Mosakhleobas, khalebs, bavshebs shirdebat sakvebi dziritadi sagnebi. Putinma unda daushvas Ukrainashi humanitaruli dakhmarebis shesla. Evrokavshiri moçodebulia uzrunvelqos tsvdoma qvelastvis vins oms gaurbis. Asobit 1000 ukraineli ukve Evrokavshirshia. Evrokavshiri
კომისიის წევრებმა მიმართეს ევროკომისიას, რომ მოხდეს რესურსების მობილიზება მოსაზღვრე ქვეყნების დასახმარებლად. Ჩვენ უკრაინის მეგობრები ვართ, მხარს უჭერთ მათ ბრძოლაში, მაგრამ ჩვენ არ ვართ რუსი ხალხის წინააღმდეგ. Ეს პუტინის ომია და მხოლოდ პუტინს შეუძლია დაასრულოს ის. Სამწუხაროდ არ გვაქვს შესაძლებლობა გავაჩეროთ ომი ხვალ, თუმცა გვაქვს შესაძლებლობა მოახდინოთ გავლენა რუსული ეკონომიკის დასუსტებაში და ბევრი სხვა მიმართულებით, მაგრამ ნათელია, რომ ამას დრო დასჭირდება. Ყველაფერი პუტინის დამარცხებით უნდა დასრულდეს. Დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი უკრაინელ ხალხს მიმართავს. უკრაინულად გაკეთებულ განცხადებაში ბორის ჯონსონი ამბობს, რომ ამერიკასთან და ევროკავშირთან ერთად მათ შემოიღეს სანქციების ყველაზე დიდი პაკეტი და რუსეთზე ზეწოლას გააგრძელებენ მანამ, სანამ ოკუპანტების აგრესია არ შეჩერდება. Minda, პირდაპირ ვესაუბრო უკრაინელებს აქ დიდ ბრიტანეთსა და მეზობელ ქვეყნებში. Ვერც კი წარმოვიდგენ, რას განიცდით ახლა. Რაც იცით და გიყვართ, ასე აუხსნელად და სასტიკად დაიმსხვრა. გაერთიანებული სამეფო მტკიცე დგას უკრაინის ხალხის გვერდით ამ აგრესიის წინააღმდეგ. Ჩვენ ერთად უკრაინის მრავალ მეგობართან ერთად ყველაფერს ვაკეთებთ თქვენს მხარდასაჭერად და ვლადიმერ პუტინზე ზეწოლისთვის. Ჩვენ მუშაობთ 25-ზე მეტ მოკავშირესა და პარტნიორთან, რათა მხარი დაუჭიროთ მებრძოლებს, არამხოლოდ მათი სახლების, არამედ თავად თავისუფლებისა და დემოკრატიის დასაცავად. Შემიძლია გითხრათ, რომ ყველაფერს ვაკეთებთ, რათა დავიხმაროთ მათ, ვინც კონფლიქტს გაექცა. შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან ერთად ჩვენ შემოვიტანეთ გლობალური სანქციების ყველაზე დიდი პაკეტი, რომელიც ოდესმე დაწესებულა რუსეთის წინააღმდეგ. Და ჩვენ უფრო შორს წავალთ, სანამ ეს აგრესია არ შეჩერდება. Პუტინმა სერიოზული შეცდომა დაუშვა. თავისუფალი სამყარო გაერთიანებულია, რათა მის ბარბაროსობას წინააღუდგეს. Მე ვიცი, რომ რაც არ უნდა დიდი დრო დასჭირდეს, რაც არ უნდა მძიმე იყოს, პუტინი უნდა დამარცხდეს. Რუსი რეჟისორი ნიკიტა მიხალკოვის დასაკავებლად უკრაინის სახელმწიფო სასამართლომ ორდერი გასცა. უკრაინის გენერალური პროკურორი სოციალურ ქსელში რეჟისორს მიმართავს. ოფიციალური დოკუმენტით ირკვევა, რომ მიხალკოვის წინააღმდეგ საქმე აღძრულია უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფის მუხლით. დანაშაული კი უკრაინაში ისჯება 5-დან 10 წლამდე პატიმრობით. როგორც უკრაინის გენერალური პროკურორი წერს, ნიკიტა მიხალკოვი ომის მხარდამჭერი და პროპაგანდისტია. Apple-ის შემდეგ რუსულ ბაზარს ამჯერად Samsung-ი ტოვებს, რომელიც ამავდროულად 6 მილიონ დოლარს გამოჰყოფს ომით დაზარალებულთათვის. მზარდია იმ კომპანიების სია, რომლებიც რუსეთისთვის პროდუქციის მიწოდებას წყვეტენ, ნაწილობრივ სიმბოლური აქტით, ნაწილობრივ კი იმ სირთულეების გამო, რომელიც რუსეთის საფინანსო სექტორს საერთაშორისო სანქციებმა შეუქმნა. შესაბამისად, ქვეყანა ინვესტიციებისა და ბიზნესისთვის არასახარბიელო გახდა. რუსული ბაზარი დატოვის ისეთმა საავტომობილო კომპანიებმა, როგორიცაა Volvo, Ford-ი და Mercedes-ი. ქვეყანაში პრემიერები გააჩერა Disney-მ, ოპერირება შეაჩერა Airbnb, British Petroleum, Nike, Adidas, H&M და FedEx. Ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსულმა ჯარებმა დაარღვიეს შეთანხმება და ისევ დაბომბეს დასახლებული პუნქტები, მათ შორის ქალაქი ვოლნოვახა. ამის შესახებ განაცხადა უკრაინის რეინტეგრაციის მინისტრმა ბრიფინგზე, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს. ირინა ვერშუკის განცხადებით, მარიუპოლიდან მოსახლეობის ევაკუაცია ჯერჯერობით შეუძლებელია. უკრაინული გამოცემა ობროზევატელის და სხვადასხვა მედია საშუალების მიხედვით, რუსეთ-უკრაინის პირველ მოლაპარაკებებში უკრაინული დელეგაციის წევრი დენის კირევი მოკლეს. გამოცემის ინფორმაციით, მოლაპარაკებები სავარაუდოდ უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის დროს განხორციელდა, როდესაც კირევის დაკავება ხდებოდა. წინასწარი მონაცემებით, დენის კირევს სახელმწიფო ღალატში ედებოდა ბრალი. ამასთან შესაბამისი ინფორმაცია დეპუტატმა ალექსანდრე დუბინსკიმაც გაავრცელა. გამოცემა წერს, რომ უკრაინის პრეზიდენტის აპარატი კირევს მოლაპარაკების მონაწილეობად არასახელებდა და მისი სახელი პრესსამსახურის მიერ გამოქვეყნებულ სიაში არ იყო, თუმცა ფოტოსა და ვიდეოში ის კიევის წარმომადგენლების გვერდით მაგიდასთან ჩანს. კირევის საბანკო სექტორის ექსპერტი იყო. დენის კირევი ასევე იყო ოშად ბანკის საბჭოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე და უკრექსიმ ბანკის სამეთვალყურეოს საბჭოს წევრი. უკრაინაში მცხოვრები ქართველები სამშობლოში პოლონეთის გავლით ბრუნდებიან. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დღეს ფრენა კრაკოვიდან შესრულდა. თვითფრენავში ქართველებთან ერთად უკრაინელებიც იმყოფებოდნენ, რომლებიც საქართველოში დროებით ახლობლებთან ჩამოდიან. როგორც ისინი კურიერთან საუბარში აცხადებენ, უკრაინაში რთული მდგომარეობა, იბომბება სახლები და მოსახლეობა, იძულებულია ქვეყანა დატოვოს. მათი თქმით, გართულებულია პოლონეთის საზღვრამდე მატარებლით მისვლაც. ბომბავენ კიევს, კიევი შემოგარენს და ხალხი იხოცება, ისე უდანაშაულო ხალხი, საშინელება. ცუდი მდგომარეობა იყო ძალიან ბოლოს.
subolos gadaftudet samosla, Kiev svergam mohvalise, tu argamodi matareblit, matarebal tan misla, da, matarebal si șesua, da, vagon si șesua, are sau trebuie să fie bazan. Cam o vikezit Kievi din Radgan Schwagza Argov Konda Hamid Kalax bombardnen Isrodren Ucraina și Sashine Lebachteba Vinskiev și dar cea isini ubrault scheden Samalaweb și da Arițian Gadarcebien Tuara. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი არ ფიქრობს, რომ რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც ახლა რუსეთს ტოვებენ და საქართველოში ჩამოდიან, უსაფრთხოებისთვის გამოწვევას წარმოადგენენ. Ტელეკომპანია Bloomberg-ის ჟურნალისტის კითხვას, წარმოადგენს თუ არა საქართველოსთვის რუსეთის მოქალაქეების საქართველოში შემოსვლა უსაფრთხოების გამოწვევას, პრეზიდენტი პასუხობს, რომ თუ რუსეთის მოქალაქეები მშვიდობიანი განზრახვით მოდიან, მათ აქ მიესალმებიან. Არ მგონია იყოს უსაფრთხოების გამოწვევები, არ მეთანხმები ამხედვას. Gonia rom rusebi romlebit sazvars kveten sakartveloshi chamosasvrelat arian isini vint savaraudot ar arian kmaqopili im suratit rasats dges sakutari mtavrobisgan iqeben isini savaraudot mokhibluli arian mezobeli kveqnit romelis qoveltvis tolerantuli kveqana iqo tu isini movlen mshvidobianat da ara raime damakhinjebulis zrakhvebit misasalmebeli ikneba ratkan vfikrob dges me rom viqo rusi ar viknebodi didat amaqi da ar mendomeboda rusetshi tskhovrebis gakrdzeleba. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა სენატის საგარეო კომიტეტისა და ჰელსინგის კომიტეტის თავმჯდომარესთან სატელეფონო საუბარი გამართა. დავით ზალკალენის სასაუბრო თემა უცხოელ წარმომადგენელთან უკრაინის ომი და რეგიონის ვითარება იყო. ვიცე-პრემიერმა საუბრის დროს ასევე ყურადღება გაამახვილა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში არსებულ მძიმე ჰუმანიტარულ ვითარებასა და უსაფრთხოების რთულ გარემოზე. Senatis მხრიდან საქართველოს მიმართ ყურადღება უაღრესად მნიშვნელოვანია და ბუნებრივია ჩვენი საუბარი შეეხებოდა უკრაინაში მიმდინარე რუსეთის აგრესიას და იმ შესაძლო საფრთხეებს, რომელიც საქართველოს აქვს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მაქსიმალურად იქნას უზრუნველყოფილი ჩვენი მხარდაჭერა და განეიტრალებული მომდინარე საფრთხეები. კიდევ ერთხელ მივიღერთ ზმუნება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, გააგრძელებს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას და მხარდაჭერის აღმოჩენას საქართველოსთვის, როგორც თავდაცვის და უსაფრთხოების მიმართულებით, ასევე ჩვენი ეკონომიკური განზომილების მიმართულებითაც. Parisში, საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეაში, ევროკავშირის ეროვნული პარლამენტის ევროპულ საქმეთა კომიტეტების კონფერენციის პლენარული სხდომა გრძელდება. Საფრანგეთისა და საპრეზიდენტო ტრიო სპეციალური მოწვევით ასამბლეაში მონაწილეობს ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილიც. Მან ევროკავშირის წევრ ქვეყნებს მიმართა, რომ მოუსპინონ ჩვენს ხმას იმისათვის, რომ ევროპა გახდეს სრულყოფილი. შეგახსენებთ, სხდომაში ევროკავშირის 27 წევრის სახელმწიფოს და კანდიდატი ქვეყნების პარლამენტები მონაწილეობენ. დღეს, როდესაც რუსეთის მიერ აბსოლუტურად გაუმართლებელი აგრესია მიმდინარეობს, უკრაინელი ხალხი იბრძვის არა მხოლოდ უკრაინისთვის, არამედ ევროპისა და მისი უსაფრთხოებისთვის. 2008 წელს საქართველოში რუსეთის შემოჭრის შემდეგ ჩვენს პარტნიორებთან გამუდმებით ვსაუბრობდით საფრთხეზე, რომელიც რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაციის შემდეგ ჩვენს ყოველდღიურობად იქცა. სამწუხაროა, რომ საფრთხის სიმძიმე ბოლომდე ვერ იქნა გაცნობიერებული და ვერ შევძელით დღევანდელი ტრაგედიის თავიდან აცილება. Ეს არის ტრაგედია, რომელიც შუაგულ ევროპაში ხდება. Ამ მძიმე ფონზე უკრაინამ, საქართველომ და მოლდოვამ ევროკავშირში გაწევრიანებაზე განაცხადი გააკეთეს და თქვენ ამ საკითხზე უახლოეს პერიოდში მოგიწევთ მსჯელობა. ჩემი თხოვნა იქნება მოусმინოთ ჩვენს ხმას იმისთვის, რომ ევროპა გახდეს სრულყოფილი. Ucrainis დასახმარებლად ჰუმანიტარულ აქციაში ჩართულია ქუთაისიც. Ჰუმანიტარული წვრთნის შეგროვებაში მოხალისეებთან ერთად ბიზნესის და კერძო სექტორის წარმომადგენლებიც არიან. Ucrainata დასახმარებლად განკუთვნილი წვრთი იმერეთის დანიშნულების ადგილის მარკის ორგანიზაციაში გროვდება. Შექმნილია საგანგებო ფონდი, სადაც თანხის ჩარიცხვა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. Დავიწყეთ გარკვეული ნივთების შეგროვება, ასევე ხდება სხვადასხვა ბიზნესების მიერ თანხების ჩარიცხვა სპეციალურად გამოყოფილ საბანკო ანგარიშზე. დღესდღეობით საკმაოდ შეგროვებული თანხა არის და ვფიქრობთ, რომ გაგრძელდება ეს აქციები მანამდის, ვიდრე ამის საჭიროება უკრაინელი ხალხისთვის იქნება. ჩვენ ხაზს უწევთ ჩვენ უკრაინელ მეგობრებს მათ ბრძოლაში და დაწვრილებული ვართ, რომ ისინი თავის გამარჯვების ამბოლობისას აუცილებლად მიაღწევენ. Leiboristuli partia peticias amzadebs. Isini moitkhoven Rusetan savizo rezhimi datsestes. Partiis akhalgazrduli organizatsiis tsevrebma mtavrobis administratsiashi peticia upe sheitanes. Mati tkmit peticias 8000 meti khelmotseri khaws.
აუცილებელია რომ ხდებოდეს კონტროლი და გაფილტრა იმ ადამიანებს ვინც შემოდიან, არ უნდა ხდებოდეს ქაოტური შემოშვება ადამიანების და სწორედ ამისთვის არის საუზო რეჟიმი საჭირო. შესაბამისად ჩვენ დღეს მოვიტანეთ კანცელარიაში პეტიცია, რასაც 8000-ზე მეტ ადამიანმა მოაწერა ხელი სულ რამდენიმე საათში, ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოს მოქალაქეებისთვის და მოუწოდებთ პრემიერ-მინისტრო დროულად სასწრაფოდ მოახდინოს რეაგირება. Ucraina solidarობას უცხადებს სამთო გიდების ორგანიზაციას. Მთასველები და გიდები დღეს უკრაინის საელჩოსთან შეიკრიბნენ. Ადგილზე სამთო გამყოფთა ორგანიზაციამ გააპროტესტა რუსული აგრესია და სამხედრო ინტერვენცია უკრაინაში. ქართველი გამყოლები ვდგევართ უკრაინასთან, ჩვენ არ მოვემსახურებით რუს ტურისტებს. Რუს გამყოლებს ეუბნებით, რომ არ ჩამოხვიდეთ, ახლა არ არის ტურიზმის დრო, დარჩით, გააჩერეთ პუტინი ამ ბარბაროსობისგან. Ასევე მიმართეთ ჩვენ გუშინ საერთაშორისო ფედერაციას და ამ მიმართვის შედეგად საერთაშორისო ფედერაციამ შეაჩერა რუსეთის წევრობა. ჩვენ რა ვიცი მზად ვართ რომ ყველანაირ ჰუმანიტარულ მისიაში რაც შეიძლება გინ საქართველოში გინ უკრაინაში და ჩვენას სპეციალური გამოცდილებაც გვაქვს სამაშველო ოპერაციებში მონაწილეობის და მივიღოთ მონაწილეობა და ასევე სამომავლოდ აი გავაფორმეთ უკვე ასე ვთქვათ ხელშეკრულება და მემორანდუმი რომ უკრაინელ სამთო გამყოლებს ამზადებს ჩვენს საერთაშორისო სკოლაში, რაც საერთაშორისო სტატუსი მატარებელი. ახლა კი გასულია 24 საათის COVID სტატისტიკა. 5 მარტის მონაცემებით დღეგამაში გამოვლინდა ინფიცირების 3023 შემთხვევა. გამოჯამრთელდა 8118 პაციენტი. გარდაიცვალა 32 ადამიანი. Კირო მსახიობი ელგუჯა ბურდული 91 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობი ცნობილია მთავარი როლით თეიმურაზ ბაბულანის ფილმიდან უძინართამზე. მსახიობს მინიჭებული ჰქონდა თბილისის საპატიო მოქალაქის წოდებაც. თარიღი სიმღერა მამა. როგორც გამოგვივა. უჯა ბურდულის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამს პრემიერ-მინისტრი. მწუხარებას გამოთქვამ ქართველი მსახიობის უჯა ბურდულის გარდაცვალების გამო. მან ღირსება, ვაჟკაცობა და თავმდაბლობა თავის გმირებში განასახიერა და ისეთი დაუვიწყარი სახეების შექმნა, რომლებმაც მაყურებლის სიყვარული დაიმსახურეს. უსამძიმებ უჯა ბურდულის ოჯახს, ახლობლებსა და ქართველ მაყურებელს ასეთი დიდი დანაკარგის გამო, წერს ირაკლი ღარიბაშვილი მთავრობის Facebook გვერდზე. Ucrainis dghebi Amiranshi 5-dan 8 martis chatvlit kinoteatri Amirani ukrainuli filmebis retrospektivas maspinzlobs. 4 dghis ganmalobashi tsarmodgenili ikneba 10 dokumenturi da mkhatruli filmi Ukrainis uakhlesi istoriis shesakh. ჩვენებები იმართება სრულიად საქველმოქმედო მიზნით. ბილეთებიდან შემოსული თანხა გადაირიცხება უკრაინაში და გარდა ამისა შევქმნით სპეციალური ანგარიში, სადაც ვიღებთ დონაციებს და ყველა ეს თანხა უნდა გადაურიცხოთ ჰოსპიტალერში, რომელიც არის უკრაინული მოხალისეობრივი ორგანიზაცია და ემსახურება იმ მიზანს, რომ მოქალაქეები და ჯარისკაცები, ვინც არიან დაჭრილი, დაეხმარონ ჰოსპიტალიზებაში. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია, კურიერი ზუსტად 6 საათზე დაბრუნდება დავით კაკულიასთან ერთად დროებით.